eu sau în Tarkiu, dar și eu cum ea, online, și ce și, așa, m-am tine lucru și mă uit, le vas, am un pic problem, le va are. Media ce mă conzimă, că am vrut să-i rădătoare, din nou, când ar fi nume, de vă nu mă vis, online, arhivii de gândul să-i publicația. Mi-a zis, o, dar vă uită de publicul, să acme, în seama ministru, te mă, dar ar trebui de vă nu mă vis, de publicația. Ერთ ხარვეზე რაც გამოვლი და კლევის შემდეგ ეს იყო აჯერისო ჩვენ კონტექსტში გავსი ტიპის კლევები ბევრი არ მოგვიყვება და არ იყო შესაბამისად თეორიული ბაზისი და კლევები დაიწყეს და დავრობოდი მეორე ის რომ ორივე სფერო ამდენ თანამედროვე კონტექსტის უცხოეთის პრაქტიკა და ქართული ვიდეო პროგრამების შემოსახულება ფინანსობაში და აღნიშნე ის რომ ფინანსობაში ამ პროგრამის კვლევა საკმაოდ რთულია და ხარვეზე იყო ის რომ ნაკლები იყო კონკრეტიკა. გამოფენაზე წარმოდგენილი იყო 21-20 ქართველი ვიდეო ავტორის ნამუშევარი არტისტის მხატვრის და ერთი არქივი რომელიც მთლიანად ასახავდა რაღაც 90-იანების კულტურულ ცხოვრებას. Კვლევის შედეგად გააკეთეთ არქივი და არქივს თანმოყვა გამოფენა, აღწერები. როდესაც საუბარი იყო გამოფენის თემაზე, მივხვდით, რომ ქართული ვიდეო ხელოვნება ჩვენ გვინდოდა, რომ გამოფენა ყოფილიყო რეტროსპექტიული და მზიანებაში აესახა ქართული ვიდეო ხელოვნების განვითარების ისტორია. დავარქვით აღწერები გამომდინარე იქიდან, რომ აღწერდა ბოლოდ გარდა თავის ისტორიას და განვითარების ისტორიას ერთი შეხედვით ქართულ რეალობას რა მოხდა ბოლო უკანასკნელი 10 წლების განმავლობაში. და გამოფენის სივრცე შეირჩა ეროვნული მუსიკალური ცენტრი, თავიდან საუბარი იყო ეგრეთ წოდებულ გვინდოდა ყოფილიყო სტანდარტული გამოფენა თეთრი, რომელიც იმართება თეთრ კლუბში თავისი სტანდარტული რეპრეზენტაციის ფორმებით, მაგრამ საბოლოოდ შევარჩიეთ ეროვნული მუსიკალური ცენტრის შენობა. პროექტის დასრულების შემდეგ, ან დასრულების მეორე ეტაპის, ან გამოფენის დასრულების შემდეგ გამოვაცით პუბლიკაცია და ვინაიდან გვინდოდა რომ ყოფილიყო პუბლიკაცია როგორც გარკვეული ტექსტური კომენტარი და ტექსტური აღწერა მთლიანობაში ქართული ვიდეო ხელოვნების შევთავაზეთ გარდა ჩვენი ტექსტის და სხვადასხვა ავტორებს ეკვლიათ, დაეწერათ თუ როგორ აღიქვამდნენ და რას ფიქრობდნენ ქართულ ვიდეო ხელოვნებაზე. პუბლიკაციაში წარმოდგენილია ძირითადად ეს ტექსტები, ეს პუბლიკაცია გამოიცა ზაფხულში აგვისტოში და პირველი მცდელობა რეალურად გავიაზროთ ქართული ვიდეო ხელოვნება რა არის, საერთოდ არსებობს თუ არა ქართული ვიდეო ხელოვნება. სხვათაშორის იყო რაღაც გარკვეული შენიშვნები, რატო ქართული ვიდეო ხელოვნება და არა ვიდეო ხელოვნება საქართველოში, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ფიქრობდით, რომ ჩვენი პროექტი და კვლევა და ჩვენ ყველაც ეკუთვნებოდა გარკვეულ ანთროპოლოგიურ მიდგომას, ქართული ვიდეო ხელოვნება, რა სწორედ ქართული ვიდეო ხელოვნება და არა ვიდეო ხელოვნება საქართველოში, იმიტომ რომ გააჩნია თავისი გარკვეული კულტურული შეფერილობა. ვიდეო როგორც მედია თავისთავად, ანუ არ არის ქართული მოვლენა, მაგრამ შინაარსები და საერთოდ ძიანად თუ ვიდეოს პროდუქციის აქვის თუ ძიან კონტექსტში ციркуლაციის ფორმა ძალიან განიცდის კონკრეტული ჩვენი კულტურის კონტექსტის მახასიათებლებს და ერთი შეხედვით იქნება, რომ არის ქართული ვიდეო ხელოვნება.